მაგრამ ეს იმას მის მეორე მთა მაგალი დაახლოებით ეს შეფარდება არის თათათუთაშხიასა და გორამბორგალს შორის. ეს ჩანს უღინჯილიას უკანასკნელი გამოსვლა იმ წერლის იუბილეზე, რომელსაც დიდ პატივს სცემდა. Ამბობენ, რომ გულმა ვერ გაუძლო, ორჯერ ნაოპერაციოვმა გულმა. ერთხელ ბატონმა შოთანიშნიანძე მუთხრა, ჯანსუღ, ჩემო ძმაო, პირველი ოპერაციის გაკეთების მერე მუთხრა, შეცვალე ცხოვრების წესი, არ შეიძლება შენ ასე იცხოვრო, ასეთი დატვირთვით. მან უპასუხა, მე გულის ოპერაციას ვიკეთებ იმისათვის, რომ ვიმუშავ, ვიშრომ, მე არ შემიძლია დასვენებული ცხოვრება. Და სწორედ უდიდესი შრომის შედეგია ჯანსუღ ღვინჯილიას, როგორც მწერლის, კრიტიკოსის, პუბლიცისტის ის შემოქმედება, რომელიც მან დაგვიტოვა. ინტეგრაცია შემოაქვს უამრავი სიკეთე, მაგრამ ამავე დროს შემოაქვს ძალიან მღრიე ცხოვრების სტილი. ინტეგრაცია ახლავს დიდი ნაკლი, მან შეიძლება წაშალოს ყოველივე ქართული, თუ კი მას არ დაახვედრებს შენს თავის თავადობას, შენს მეობას, შენი ისტორიის ხერხემალს, შენს ჩვევებს, ჩვეულებებს, ქართულ წესებს, წერს მწერალი. სული აღმაშენებელი, გიორგი სააკაძის პიროვნება, პოეტური ენერგია, ქართველი კაცის სინამდვილე, ღვთისმშობლის წილხთომილი ქვეყანა, ქართლოს ის საფლავი და ეს არასრული ჩამონათვალი იმ წიგნებისა, რომელიც მართლა იარაღად გამოდგება ქართული სულიერების გადარჩენის საქმეში. მის ნაწერში, მის ნათქვამში ჩემთვის ყოველთვის იყო უპირველეს ყოვლისა წესიერების ნამდვილი გამოხატულება. Profesionalismis და კეთილმოსურნეობის საკამათო საგნისადმი, საკამათო პიროვნებისადმი. Ეს როგორც აღმოჩნდა ძალზე იშვიათი რამ არის. ბატონ ჯანსუღის ანდერჩი არის ისევ სულიერების სფეროდან დანახული წარსულში კარგი და მომავლის იმედი. ანდერძა დატოვა სწორედ სულიერების და ზნეობის გამტკიცება, რომელიც მას მიაჩნდა თითქმის ერთადერთ საშუალებად იმ კრიზისული, იმ ეგზისტენციალისტური ვაკუუმის დაძლევისათვის, რომელშიაც ჩვენ ვართ. ასე რომ მან პიროვნება მიცხოვრა, რომელსაც შეეძლო მთლიანად და სავსებით გაეთავისებია დიდი გალაქტიონის ის სტროფი, რომელიც ამბობს. მე სიკვდილის არმეშინია მას ჩემთან ხშირად უალერსია. ჯანსუღის ბევრჯერ შეხვდა სიკვდილს. მე მეშინია ისეთ სიცოცხლის სიკვდილს როგავს და უარესია. და ერთი ნიუანსიც. ავსტრიაში გულის ოპერაციისათვის გამგზავრების წინ ბატონმა ჯანსუღმა თავის მეგობარს ანზორ ერქომაიშვილს თხოვა: მე თუ ვერ ჩამოვედი, ჩემი საყვარელი სიმღერით ჩაკრულოთი გამაცილეთო. მაშინ არა, მაგრამ სულ რაღაც ორ წელიწადში ბატონ ანზორს მაინც მოუწია ჩაკრულოს სიმღერა. მე მწამს საშინელება რომ მომხდარიყო და ქართველი ერი შუმერების მსგავსად დაღუპულიყო, კაცობრიობა ხელს მოხვევდა მის უნიკალურ კულტურას, დიდ პოეზიას, ასევე დიდ ქართულ სიმღერებს, ხუროთმოძღვრულ ცივილიზაციას, კინოს, თეატრს, ლიტერატურას, ხატრობას და შეინახავდა როგორც ძვირფას განს, როგორც დაღუპული ცივილიზაციის ნამსხვრევებს. მერმე გამოწვლით შეისწავლიდა ისტორიას ერისას, რომელმაც შექმნა ეს უზარმაზარი კულტურა. მადლობა უფალს, ქართველი ერი ცოცხალია და თავისი შემოქმედებით ხელდამშვენებული დგას კაცობრიობის წინაშე. მაგრამ იგი, ვინც წყალდიდობებს, ხანძარს, მიწისძვრებს და მახვილების დღეს გამოაღწია, დასახიჩრებულია. ნაჭრები აჩნია შუბზე, ლოყაზე, ნიკაპზე, წარკვეთილი აქვს კიდურები, ამღვრეული აქვს ნაწამების სული, მაგრამ ელოდება ფენიქსისებრ კვლავ ფერფლიდან წამოდგომას, ისევ შენი შემწეობითა და ლოცვა კურთხევით მაღალო ღმერთო. თავ შევკრათ პირობა, ჩვენ გავხვდეთ ღვიძლი ძმანია, ჩავხვდეთ მუხრანა ბატონსა, თავს თავაგრად ბანია.
შეყრად მიროვა ჩვენ დაგოდეთ ვიძლის მანია ჩავხდეთ მუხრან ბატონს და თავს დავანდიოთ მანია Yeah.